სალამი. დღეს გადაცემის დაწყების ორ ვარიანტზე ვფიქრობდი. პირველი. ან მეორე. როგორ ისმის ჩემი ხმა? მაგრამ ჯობია ისე დავიწყო, როგორც ვიწყებ ხოლმე. რა ბაზარია? როგორ ახართ? როგორ მიდით თქვენი საქმეები? ჩემი საქმეები კარგად მიდით. როგორც მივხვდით, დღეს ამჯერად 6 საათი, იმიტომ რომ 8-ზე სპექტაკლი მაქვს და ამიტომ გადმოვწიეთ. ჩემი ბრალია, ამიტომ მაპატიეთ წინასწარ ბოდიშს გიხდით. ვეკვას 3 ნომერში ვიმყოფებით. დიდი მადლობა ყველას, ვინც მოვიდა ამფითეატრში, ვინც მოვიდა ზემოთ აქედან დამყურებს. დიდი მადლობა, ვინც მისმენს, დიდი მადლობა მათ, ვინც Facebook-ის სტრიმზე ხარ ბაზარის Facebook ოფიციალურ გვერდზე გვიყურებს. მოკლედ დიდი მადლობა. მე ვგრძნობ რომ მიყურებთ, მე ვგრძნობ ყველაფერს საერთოდ დედამიწის ზურგზე. მოკლედ რა შემიძლია გითხრათ? ისეთი სტუმრები მყავს, რომ შეგიძლიათ მოხვიდეთ გზაში იყოთ უკვე, იმიტომ რომ 40 წუთი გვაქვს სადღაც და მოვუსწრებთ რა და გაინტერესებთ ხო ვინ მყავს დღეს სტუმრები. მოკლედ განსაკუთრებულად კარგი ამბავი მაქვს მათთვის, ვისაც რეპ კულტურა იზიდავს და აინტერესებს. როგორც იცით, სულ ისეთი ხალხი მომყავს, აი თავის სფეროში სიტყვა რომ ეთქვით, ხო ხდებით და ამ შემთხვევაში პირდაპირ მნიშვნელობითაც შეგიძლიათ გაიგოთ. ჩემი სტუმრები არიან ნამდვილად მაგარი სიტყვის მთქმელი, ბეთლების მეფე, ძალიან ნიჭიერი, სიმპათიურიც, გიორგი იზორია, იგივე დაჰა და ასევე ძალიან ნიჭიერი რეპერი. BVP მეთქვით, ინაღამ წავიდნენ ახლა ბიჭო, BVP ბათლის შემოქმედი ლუკას სარქუა, რატომ ღრიალება არ ვიცი, მაგრამ აი ესეთი ბიჭები არიან, უნდა ვიღრიალო, სხვა გზა არ არის. თქვენ ალბათ ღრიალებთ ახლა. რა ბაზარია ბიჭებო? ბიჭო ბაქარი! ბაზარი არ არის, როგორ ახართ? მადლობა, კარგად. პირველ რიგში მე კარგად ვარ, ძალიან, იმიტომ რომ ძალიან მიხარია რომ მოხვედით ჩემთან სტუმრად. ვიცი რომ აქცალიათ, ვიცი რომ დაკავებულები ხართ, ვიცი რომ მოთხოვნადები ხართ, ვიცი რომ წეწვაგლეჯვა არის თქვენზე და თქვენ მოხვედით, დამაფასეთ. მადლობა. და ახლა აქ ხართ. როგორ ახართ? პირველ რიგში მადლობა რომ მოგვიწვიე. მიხარია შენი წამოწყება. მადლობა ძალიან. იმედია რომ იმ კომფორტში ხარ და იმ ყველაფერს აკეთებ, რაც ჩაფიქრებული გქონდა. მადლობა დიდი. და მივესალმები თქვენს მაყურებელს. დარწმუნებული ვარ, საინტერესო, კარგი საუბარი გამოგვივა დღეს. და სახალისოც არა? და სახალისოც ამოდროულად. როგორ გზავდებით ბატონო ტაჰა? კარგად გზნობ თავს. კარგად გზნობ თავს. მოწვევისთვის. კი, უბრალოდ ანუ ყველა მცი რომ ბევრი ლაპარაკი არ მოყვარს და აი ვიცი, ხო დამასწარეთ ხმა, ვიცი, ტაჰას უყვარს ძალიან ბევრი ლაპარაკი. და ამას დღეს დაამტკიცებს აქ. ანუ რეპის გარდა და ზოგადად ძალიან მხიარული ბიჭია. რეპის გარდა კიდე ძალიან ბევრს ლაპარაკობს თურმე, ანუ ვერ აჩერებენ. ვიცი, რაც აქ მოვიდა, იმის მერე არ ჩერდება, არ ჩუმდება და ცოტა შევწუხდით, მაგრამ ნუ რას ვიდამთ. როგორც ვიცი, ძალიან ახლო მეგობრები ხართ ერთმანეთს. როგორ მოხდა თქვენი დამეგობრება? ზუგდიდი. ანუ PVP-ის დამსახურება ეს ყველაფერი? შემდეგ უკვე PVP-ის დამსახურება მე გავიცანით, მაგრამ მე მივხვდით რომ საერთო გქონდა ზუგდიდი რა. მეგრული კლანი? კი. ორივე ერთ სამშობიაროში დავიბადეთ. ორივე ზუგდიდიდან ვართ. აბა რა, მოკითხვა ზუგდიდს და სამეგრელოს. აუცილებლად დიდი სიყვარულით. და ამის გარდა კიდე ბევრი საერთო ინტერესები ურთიერთობაში, ადამიანობაში, ბავშვობიდან ერთად ვოდით. არა, სხვადასხვის, ალბათ მე მაშინ ალბათ ვიყავი მაინც ბავშვი. მე 17 ვიყავი რომ მეცდრო გამოვედი და მაშინ გადავეყარით რა. რა საინტერესო. ხო, ჯერ სეზონის პროცესში ძალიან არ დავახლობ, ანუ ესე ძმაკაცობა არ დაგვიწყია ეგრევე სეზონის პროცესში, როცა პირველად მიიღო მონაწილეობა, მაგრამ ურთიერთობას და მეგობრობას, ახლო მეგობრობას მით უმეტეს საქციელები და დიდი ურთიერთობა ლაპარაკი ერთმანეთში და ბევრი რამე განაპირობებს და ეს რაღაცეები ჩვენ შორის მოხდა და მართლაც შეიძლება ითქვას, რომ ძმებივით ვაკეთებთ საქმეს, მივყვებით წინ და გვერდში უდგავართ ერთმანეთს ნებისმიერ საკითხში. თუ რა თქმა უნდა შეგვიძლია, თუ არ შეგვიძლია, პოულობთ ისეთ ადამიანს, ვისაც შეუძლია რომ დაგვეხმაროს და გვეხმარება. პოულობთ ისეთ ადამიანს, ვისაც შეუძლია რომ დაგეხმარო? კი, ეგეც საქმეა. შეგიძლიათ რომ სამი სიტყვით დაახასიათოთ ერთმანეთი? ვერ ვაჩუმებთ და ამიტომ დაიწყოთ. კარგი. სამი სიტყვით. ჰაიპმენი. აუცილებლად. პირველ რიგში. ალბათ ნერვოზია. სერიოზული. ნერვოზიანი და ზუგდიდელი.
ესე იგი ჰაიპიანი, ნერვოზიანი და ზუგდიდელი. ჰაიპიანი და ზუგდიდელი გავიგე. ნერვოზიანი რაში გამოიხატება? აი რას აკეთებს? აი ეხლა შენ ჩვენთან ივენზე რა. აი ხალხი რო გააჩუმე. აი ეგ მომენტი აქვს უფრო ბევრად საინტერესო რა. მართლა, ანუ აქ ჯერ ერთი გავიგოთ რომ ბევრად საინტერესო, ესე იგი მე არ გამომივიდა კარგად და შენ ბევრად კარგად აკეთებს. ეგ ერთი. ნახე როგორ აკეთებს. არა, ნახე რა. ბევრი ხალხი აქვს. ნახე რა მომენტია, შენ გაჩვენება მოთხოვე აქ ყველას და მე ხმაურს თხოვ ხოლმე ყველას და. შენ ხმაურს თხოვ, მართალია. როგორ ამბობ მე არ გამომივიდა. შევქმნათ ხმაურზე უკვე ყველა კონცენტრირებულები არიან. შევქმნათ ხმაური! ეგრე. შევქმნათ ხმაური! გაჩერდი შენ. არ დავყავთ. მოკლედ მე მინდა ჩემი ისტორია მოგო. ჩემმა მეგობარმა მარიამმა გამაცნო თქვენი თავი რა. არ ვიცოდი, ესე მიყვარს რეპ კულტურის მსმენელი და მიმდევარი ვარ, მაგრამ რატომაც არ გისმენით, არ ვიცი რატო ეს დიდი ხნის ტიპი. და მარიამი მითხარ, მოკლედ ესეთ ბიჭები არიან, PvP ბათლები და PvP რა არის მეთქი და ამიხსნა ეს ყველაფერი ისე დაწვრილებით ამიხსნა, რომ მომასმენინა ეს ყველა. მივხვდი, თან ისევ ამბობდი, ნუ კაი ანუ სადღაც 15 წუთში ან ძლივს მაგლიჯავდნენ ტელეფონს, იმიტომ რომ აი ეს თქვენი ეს ბათლები, ეს PvP რაც არის, ნუ ჯერ ერთ საოცარი კიდე ვიფიქრე ხარ მივიდეთ ხო, მაგრამ იფიქრებენ გიჟიაო რას. ვიდეოში მოგეწონა? ყველაფერი მომეწონა. მოკლედ იმის 10-15%-იც არა, რაც რეალურად იქ როცა მოხვალ და შეიგრძნობ ამ ხალხის მუხტს, ყველა როგორ გულს შემატკივრობს, რომელიმე კონკრეტულ არტისტს კი არა, ზოგადად თელს საღამოს გულს შემატკივრობენ, რომ საბოლოო ჯამში ყმაყოფილები და კომფორტულად გემრიელად წავიდნენ ხოლმე ივენთიდან. ამიტომ მარტო ჩვენი დამსახურება არა, რა თქმა უნდა, რომ ეგეთი კარგი ივენთები გვაქვს. პირველ რიგში ხალხის დამსახურებაა იმ ადამიანების, ვინებიც მოდიან ჩვენთან სტუმრად. პირველ რიგში იაზრებენ და ხვდებიან, რომ სტუმრად არიან და იქცევიან შესაბამისად და ძალიან მიხარია, რომ ესეთი მაყურებელი ყავს, ესეთი სტუმრები ყავს ყოველთვის, მაქსიმალურად ბოლომდე გვერდში გვიდგანან, არ იცვლიან ფეხს. კომიუნიტია ხო რაღაცა. ანუ არ იცვლიან ფეხს, სანამ არ ვიტყვით, რომ ძმებო, დებო, მორჩა. მორჩა ნახავდი. კარგი იყო ყველაფერი. ნუ ჩვენი მხრიდან ჩვენს პატივისცემას რა თქმა უნდა გამოვხატავთ. იმის გარდა რომ მადლობას ვეუბნებით და სიყვარულს ვჩუქნით, ამის გარდა კიდე ბევრი სხვადასხვა საქმეებით ვცდილობთ რომ ეს ჩვენი სიყვარული და გვერდში დგომა მათ მიმართაც გამოვხატოთ მაქსიმალურად. ეს იქნება ყველაფერი და ჩანს, იცი? შეგიძლიათ დამიხასიათოთ, აჰა. ეს რო გავუმაზო ალბათ. ეს რო გავუმაზო ალბათ გამიგიჟდება. ზუგდიდელი. აუცილებლად. აუცილებლად. კიდე? მოდი რაც ასოცირდება არა რა, ანუ თან ზვაკაცობაზეც ხო ვკითხე რა და აუცილებლად გავუსაო ხას, რომ მამის შვილია რა, თავისი მამის შვილია რა, აუცილებლად, იმიტომ რომ ნუ მამამისთან, ბიძაჩენთან, ბუძის ვეძახით. ხო. ნუ ახლო ადამიანები, დაჰასტის ახლო ადამიანები. კი, ანუ ოჯახის წევრებად ვინებიც გვძრავთ ერთმანეთის თავს, ბუძის ვეძახით რა. ხო. და მესამე სიტყვა ალბათ იმედი რა, იმიტომ რომ გაიცნობენ ამ ადამიანს და ამის მერე გაიცნობენ მათ მშობლებს, ანუ მის ოჯახს რო გაიცნობენ, მიხვდებიან თუ საიდან მოსდის ეს მუხტი და საიდან აქვს იმის შინი, რომ დაამტკიცოს ყველა ნაბიჯზე ყველაფერი რა. ამიტომ ალბათ ოჯახი, მამის შვილი, ზუგდიდელი. ფანტასტიკური დახასიათებები წარმოადგენს ბიჭებმა. ეხლა მაინტერესებს არა, სანამ ერთ შეკითხვაზე გადავალ, ყოველთვის მაინტერესებს, აი, როდესაც ეს ბათლები ხდება. მართლა კონფლიქტია? ანუ იმიტომ რომ იქ საკმაოდ ისე, იმიტომ რომ მე კარგად ინფორმირებული ვარ და კარგად ვნახე, ყველაფერი ვნახე, საერთოდ სახელები, გვარები, ყველაფერი ვიცი აბსოლუტურად. ანუ ეს კონფლიქტები რაც ხდება მართლა, საკმაოდ ისეთი ენითაც მიდის ხოლმე, გაუფილტრავი ენით მიდის ხოლმე ბათლი. ხო. ნუ არ ბრაზდებით ერთმანეთს. ეგ ალბათ შორიდან ანუ როცა ეკრანიდან უყურებ, მაშინ გონია. ხო, ეკრანიდან რო უყურებ და ანუ საკმაოდ გაუფილტრავი, ანუ მე ეს კი არ მაწუხებს პირიქით, ძალიან მომწონს. რომ პირდაპირ ანუ მაგრამ ეს რაღაც ისტორიიდან გამომდინარე ხდება ხოლმე, რასაც ვუყურებ, ანუ ეს ორი ტიპი ერთმანეთს ასხდება. სპორტი რა.
ანუ ხელოვნებასთან ერთად, სადაც ახლა რითმა და რეპი უბრალოდ რეპ კულტურა უნდა გამოხატო, არის სპორტის შეჯიბრი, სადაც ჟიური ყავს უკვე სპორტია და. ანუ პირველ რიგში თუ გამოდიხარ, უნდა გქონდეს სპორტული ინტერესი, იმიტომ რომ იქ შეგხვდება სამი სხვადასხვა ადამიანი, რომელთა შესახებაც შეიძლება საერთოდ არაფერი არ იცოდე, არც იცნობდე, მაგრამ ის რადგან შენ წინ დგას, უკვე შენ უნდა დაამტკიცო, შეიძლება ის ცუდი ტიპი რო არ არის, ის კი არა, ანუ არის ცუდი ტიპი, შეიძლება შენ უკეთესი ხარ ეგ დაამტკიცო. არა მარტო იმით რომ ცუდს ამბობ რაღაცას, იმ ცუდს როგორ ამბობ, როგორ შეგუთავ რაღაცა. ყოფილა როცა ეს შეხვედრა ერთმანეთში გადასდილა პირად. აი მაგას ვკითხულობ ზუსტად იმ რაღაცა ჩანს ხოლმე რომ პირადი უკვე ის აქვთ ხოლმე ერთმანეთთან კონფლიქტი. ხელისაწევაც ყოფილა, მაგრამ ანუ ეგ ჩაითვალა no contest, ანუ მოგებულის გარეთ დისკვალიფიკაცია. ანუ ძირითადად თუ ამ სფერო მართლა გიყვარს და გულით უდგები, უნდა იცოდეს ბექს კულტურა რას მოიცავს სინამდვილეში რა ხდება, მაგრამ მანდაცაა თავისი საზღვარი, იმიტომ რომ ქართული ჰიპ-ჰოპი, იმიტომ ქვია რომ ქართული ჰიპ-ჰოპია და არა ჰიპ-ჰოპია რა. ჩვენ იდეაში ახლა ამერიკულ კულტურაში ისედაც აქვს მსგავსი ხუმრობები ერთმანეთთან რეპის გარეშე. ჩვენ არ გვაქვს ხუმრობა ერთმანეთში და იქ სანამ გექნება მაგალითად მოწინააღმდეგე მე შენ გკითხავ მე შენ გეტყვი რომ ჩემი წითელი ხაზი აქ არის აქ მთავრდება აქ მომას არ შეეხები იმას არ შეეხები და ანუ ეს შეიძლება ლაპარაკის გარეშეც ბუნებრივად მიხვდე რომ ეს არ შეიძლება არ გადადიან ზღვარ თუ გადასულან გადასულან მაგრამ ჩემთან არა შენთან ვინ გადავატ ახლა მე გადასულა შენ გადასმაგიტომას ხარ მეფე ხო მე გადასულა და ძალიან ну ეხლა უკვე წოხარ მაღაზია მაგრამ მაგ დროს ეგრე იყო საჭირო ალბათ ყველაფერი გაცდება იმისთვის ხდება რომ ეგრე უნდა მოხდეს აუცილებლად ხო ანუ იმ ტიპთან არ გადასულა ზოგადად გადასულა ანუ ეხლა გიყურებ და შენ აბსოლუტურად მოგაქვს ის ემოცია რაც ხარ იქ რაც გახარ ეს ყველაფერი ანუ გაქვს და არ წარმომედგინა ესეთი მშვიდი წყნარი რაღაცნაირი მორიდებული რანაირად ხდება ეხლა ეს ყველაფერი რომ აი იქ დგები და უცებ ხდები რაღაცა სხვანაირი ადამიანი სხვა მოძრაობა გაქვს და სხვა ენერგეტიკა გამოგაქვს ანუ იქაც ვხედავ ამ ყველაფერს ხო ტელეფონში და სცენის პირველივე კიბე ცulis საერთოდ ეს რადიკალურად გწვლის აუცილებლად ანუ ეგეთი რო ვიყო ალბათ ჩემთავს ვერ გაუძლებდი მე თვითონაც ისედაც რა იმიტომ რომ ის პერსონა ანუ ალტერ-ეგო მოდი დავარქვათ რა არის თან ალტერ-ეგო მაგრამ პლუს ეს ყველაფერი მართლა ანუ რასაც ვფიქრობ მართლა ჩემია მაგრამ ერთ-ერთი ხასიათია ალბათ რომ ანუ ისე იქაც სიმშვიდე მაგებინებს ალბათ ბეთლებს იმიტომ რომ არ უღელდები მოწინააღმდეგე რას იზავს ანუ ჩემთავში ვარ დარწმუნებული შვიდი ვარ ზოგადად და ანუ ალბათ ეგ მიქმნის კიდევ კომფორტს რომ ანუ ამ სფეროში ესე ვიყო რა ალბათ ხო ბევრი არტისტი უშვებს მაგ შეცდომას რომ როცა ოპონენტს უსმენენ ემოციურები არიან თვითონ და ხშირად მათ რაუნდებზე ზეგავლენას ახდენს ეგრო მოწინააღმდეგეების რაუნდის დროს ემოციურად ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება ემოციამ შეგიშალოს ხელი არასწორმა ემოციამ ხო ნუ გაბრაზებამ აკჭრას ეს აკჭრას ხო ერთმანეთის თვითთვის კარგ თვისებებზე ილაპარაკეთ ახლა ცუდი თვისებები მაინტერესებს და დაახასიათოთ ერთმანეთს ლაივში თუ არ და Facebook-ზე თუ გადის თვისებებზე ვერ ვილაპარაკებ ანუ აქ რო ლაივში ვარ და Facebook-ზე რო გადის და ხვალ რო YouTube-ზე დაიდება პირიქით უნდა ილაპარაკო ანუ მაგიტომ მიხარია მე ეს გადაცემა და მაგიტომ მიყვარს ესე ძალიან ეს გადაცემა რომ ვლაპარაკობთ ყველაფერზე გაუფილტრავად და არ ერთი საერთო პრობლემა გვაქვს აბა რა პრობლემა დილა ჩვენთვის შუადღის 3 საათია როგორ დილა ზოგჯერ ჩვენთვის შუადღის 3 საათია გვიანი ღვიძებთ ნუ გააჩნია დღეს და გააჩნია რა საქმე გვაქვს რა მე შემიძლია ეს თქვა რომ ზოგჯერ ლუკასთან ერთად ფეხბურთის თამაში არ მეყვარს რა რატო ფეხს ლაპარაკობს ფეხბურთის თამაში რო ხო რა ნუ რა ვქნა ანუ მე მგონია რომ აუცილებელია ჩემ თავზე არ ვამბობ სპორტსმენი თქო მაგრამ ვინ სპორტსმენია გუში მაგალითად თამაშზე ვიყავი ახალგაზრდების თამაშზე სენაკი რუსთავის თამაშზე ვიყავი კალათბურთელების და ერთ-ერთი ჩვენი უახლოესი ძმაკაცის ძმამ ძალიან ბევრს ელაპარაკებოდა საჯებს რა. ხო. ესეც ცუდი არის და მე ვთვლი რომ საერთოდ არა ცუდი, პირიქით, კარგი არის, იმიტომ რომ მე მიყვარს ლაპარაკობა. როცა სპორტსმენი ხარ, ჩემი აზრით მამბა მენტალიტი ესე კალათბურთელი ყობი და მენტალიტეტის ქონდა რომ არა აქ ვიშალობა შენი მეგობარია,
ძმა არის, უცხო არის, ყველას უნდა შეხედო როგორც მეტოქეს და ბოლომდე უნდა გააკეთო. ლაპარაკით იქნება, ჩხუბით იქნება თუ სპორტით იქნება, აუცილებლად უნდა მიაღწიო გამარჯვებას. აი მე არ ვეთანხმი. ხო, მე ცოტა მგონია რომ კვლელის ინსტინქტი აუცილებელია, როცა სპორტსმენი ხარ. ანუ ცოტა არა, ალბათ პირველი ნაბიჯი არის, თუ გინდა რომ მაგარი სპორტსმენი გახდე, კვლელის ინსტინქტი გქონდეს. აი გააჩნია რაში ალბათ რა, იმიტომ რომ ეხა ფეხბურთში ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ ეგ ჩემი პროფესია არა, ეგ ჩემი საქმე არა. მაგის გამო შეიძლება რამე არ დავკარგო რა, მაგრამ ეხა ბეცში ეგრევა ზუსტად რა. ხო. აი გააჩნია. მე ვამბობ, ანუ ვინც თავის სპორტში არის რა. რამეზე ძალიან წაგიყრიათ? ერთმანეთზე რამეზე ძალიან წაგიყრიათ, რომ აი ხარა შენ. ძალიან ოდნავადაც არა, მართალი ხა იმის და მიუხედავ გიო ნაკლებად ვარ, აი მე მაგალითად აი ჩემი ძვაკაცები ახლა თუ ნახულობენ ამას და იყურებენ აუცილებლად იყურებენ, იცოდეთ რომ ძალიან ბევრი იყურებენ. იტყვიან რომ მე რომ ჯდარიყავი მან გიოს ნაცვლად უეჭველი ვიტყოდი რომ წავგვიყრიავ, იმიტომ რომ ანუ არა მომენტი არ არსებობს მომენტი, როდესაც თუ რამე არ მომწონს, ხო, და თუ რამეს უხეშად ვიღებ, ან არა ლამაზად, ან ერთის საქციელი მეორეს მიმართ არ მომწონს, ანუ წრეების დარტყმა ყველაზე მეტად მეზიზღება. ხო. გები და პირდაპირ მეუნები, თუ ვერ გებულობენ, მე ცოტა ნერვიული ვარ, როგორც თქვა. ცოტა მე მესმის შენი ძალიან კარგი, რომ დაახლოებით ერთ-ერთი ხასიათი გვაქვს. აი ხა ტახას მიმართ მაინტერესებს, მიკერძებული არ ხარ? აი გულახდილად მითხარი, როდესაც გახარ შენ შეშოში. ეს ყველაფერი შენი წასაყვანია, შენი გასაკეთებელია. აქეთ გიდგას შენი უახლოესი ძმაკაცი, ოჯახის წევრი? Yes. და აქეთ დგას კიდევ ერთი ძალიან კარგი არტისტი. რა ხდება მაგ დროს? მე ხო მან ჟიური ხო არა. მე მან ჟიური არ ვარ. მე შენთან რა ხდება მაგ დროს? ყოფილა ისე რომ უფრო მეტად მოგწონებია სხვა ტახაზე, ანუ ბათლის დროს? ტახასთან ბეტყის დროს? ხო. არა. არ ყოფილა ეგეთი. ტახასთან ბეტყის დროს? და არ თვლი რომ მიკერძოებული ხარ? იცი რა, მე რომ მიკერძოებული ვიყო, ალბათ დაბლ ჩემპი არ იქნებოდა. ხო. მე რომ მიკერძოებული ვიყო. პლუს ჩემი მიკერძოება იდე გასათვალისწინებელი იქნებოდა თუ ჟიურიში ვიდგებოდი. ჟიურიში მე არ ვდგავარ. მაგრამ რა თქმა უნდა, როცა იგებს ერთი ადამიანი და თუ ახლოს ვარ იმ ადამიანთან მიხარია, ნუ გიოს შემთხვევაში ბევრად მეტად მიხარია ხოლმე რომ იგებს, იმიტომ რომ მაინც სხვა ურთიერთობა გვაქვს და არ ვამბობ იმას რომ მარტო გიოსთან მაქვს ესეთი ურთიერთობა. სწორიც არ ყოფილა მსგავსი? ანუ მე რო დავაკლო რაღაცა მაგალითად გამოსვლას, უფრო გაუტყდება ვიდრე რაღაცა. გაკრიტიკებს? აკრიტიკებს ერთმანეთს? კრიტიკაზე მეტად უფრო რჩევა კრიტიკა, რა იცი რა ეს არ ვარ გონდა და ესე ხوار ჯობია. ითვალისწინებ? ალბათ მუსიკას ვისაც უგდებ, ანუ პირველი ვისაც უგდებ, ერთ-ერთი პირველი გიო იქნება და გიოც ეგრე რა, ანუ რასაც ვაკეთებ ხოლმე, ძირითადად ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ერთმანეთს ჩავახხედოთ, ანუ მე ხა ეს ძალიან მომწონს და ეს ჩემი ძალიან მოწონების გამო რამე კრინჯობა ხო არ არის, რამე ისეთი ხო არა და მოდი შენც ნახე რა და ეგ ჩემი აზრით ბუნებრივი არის თუ ეგო გაქვს ადეკვატურ მდგომარეობაში და არ გაგირბის ეგო რომ აი რა კარგი რამე თქვი ჯინიეს ვარ და საუკეთესო ვარ ეგ თუ არ გჭირს ჩემი აზრით ბუნებრივია რომ ახლო ადამიანებს საყვარელ ადამიანებს კითხო შენ შემოქმედებაზე ან შენ საქმეზე მოსწონ თუ არა ეხლა რაც გააკეთე ეგ და რა თქმა უნდა კრიტიკაც კი გაძლიერებს უარყოფითი კრიტიკაც გააჩნია ვინ გაკრიტიკებს არაადეკვატური კრიტიკაც ხო არსებობს ეგ არაადეკვატური კრიტიკაც ზოგჯერ აძლიერებს ადამიანს გააჩნია როგორ შეხედავს უბრალოდ თვითონაც არაადეკვატურად არ უნდა მიუდგეს მაგას საკითხს და ყველაფერი გუდი იქნება უცებ ხეცი რა არის მნიშვნელოვანი რაც არ უნდა მაგარი არტისტი იყოს რაც არ უნდა საოცრება იყოს როგორც კი ხვდები რომ ეგო ამბიცია აქვს იმაზე ანუ არ ვიცი სადაც ანუ მეტი ანუ თავდება რატომღაც არ ვიცი აღარ მაინტერესებს არც მისი კარგი მუსიკა არც მისი შემოქმედება არ ვიცი რაღაც მე შევსკდა შევასკდი ერთხელ ჩემი საყვარელი არტისტი იყო ჩამოსული და ნუ გიждდებოდი მთელი ცხოვრება და გავიცანი და რომ გავიცანი და დავინახე ანუ ურთიერთობაში რომ შევედი ამ ადამიანთან დამენგრა ყველანაირ ჩამომენგრა რა ამიტომ მგონია რომ შესაძაც გულშემატკივარს ყოველთვის უნდა აგრძნობინო რომ სწორედ მათთან ხარ და მათი დამსახურებით ხარ კიდე რაღაც წილში რა. მაინტერესებს შენ როგორ ფიქრობ? საუკეთესო ხარ დღეს? პირველი ხარ დღეს? ჩემი აზრით, ანუ სიმართლე იქნება ის, რომ ანუ ვინც არ უნდა იყოს, თუნდაც ლუკასაც რო დაუსვა ეს კითხვა, რო არ თქვას კი, ანუ არასწორი იქნება მისთვის რა, ჩემი აზრით, საუკეთესო ვარ ჩემ თავზე შედარებით რო ვთქვა, მე ამ მომენტში ჩემი თავის საუკეთესო ვერსია მე თვითონ არ ვარ რა.
მაგრამ ჩემი თავის საუკეთესო ვერსია საუკეთესოა დარწმუნებულია რა. აი ნახეთ მეგობრო როგორ თქვა რა სამბობდი კიდე რაღაცას ამბობდი. ანუ იმას ვამბობ რომ აი მეგრული პასუხი გამთა რა. საუკეთესოა მაგრამ ისე მოუარა და მიუარა რომ აი ძალიან თავდაბურად როცა შეჯიბრია ჩემი აზრით შემიძლია ვიყო რა საუკეთესო მაგრამ ისე მუსიკაში უკვე თავის გემონებაზე. ხო, ცალკე მუსიკას რაც ეხება, იქ ვერ იტყვი ვიღაცაზე, რომ აქ უშუალოდ სტატისტიკაა რა. სტატისტიკა არის მე რა შუაში რა სტატისტიკაა მოსმაო მაგარი. 6-0 არის, 6 გამარჯვება, 0 წაგება. ბეთში თუ თქვა სტატისტიკა ესეა მაგრამ. ისე ტრეკებზე რაღაცა ის უშუალოდ სმენელზეა დამოკიდებული, ის იქ ჟიურიზე რა. შენი კონკურენტი ვინ არის ახლა? აი ხვალ რო ბეთლი იყოს. შენი ყველაზე პირველი კონკურენტი, ну შენი თავის მე გავიგე რომ შენი თავის კონკურენტი შენ ხარ ესე ზოგადად ეს მაგრამ აი ვინ არის შენი კონკურენტი? ეხლა არსებობს ესეთი ვინმე ვისთან გინდა შეჯახება? და ბეთლება ვისთან და არავისთან. არავისთან? არა, იმიტომ რომ მინდოდეს ეს ჩემინება და აი ვეტყვი და მოიცოდი კონკურენტი არ ყავს? ეგ ცუდი ფორმულირებაა კითხვის რა როგორ ამ ცუდი ფორმულირებით მაგრამ ანუ ეს ნათქვამიც არის ისედაც მაქვს ნათქვამი რომ ადამიანი ვინც მოიგებს 2 სეზონს როგორც მე მას შევხვდები არ აქვს მნიშვნელობა სახელს რა ეწერება ანუ საინტერესოა ხა შენთვის შენ რო თვლი რომ ნუ უხეშად ვთქვა რომ აი ტოპი ხარ და ანუ რა ინტერესია არ ყავს მიზანი ვისთანაც გინდა ერთად დადგე ბეთლში არა მაქვს მიზნად არ მაქვს რომ ვიღაცასთან დავდგე ბეთლში რა იმიტომ რომ რაც მქონდა იდეაში რა ჯერ ვიღაცასთან დასამტკიცებელი რა ანუ იქ დავამტკიცე მაგრამ არის ვარიანტი რომ მქონდეს ბეთლი იდეებიც არის რაღაცა მაგრამ ეს ცოტა დროის ამბავია იმიტომ რომ ეხლა მუშაობ პირად ჩემ პროექტებზე არა flows პროექტებზე ჩემს ტრეკებზე ალბომზე და მსგავსი რაღაც საქმიანობით ვარ დაკავებული, მაგრამ თუ გამოჩნდება სწორი ადამიანი, ვინც დადგება და ბიჭებიც გადაიხდიან. ხო, მე შემიძლია ვთქვა, რო გახდა ჩემპიონი, პირველი რაც უთხარი მეთქი, სანამ არ მოვალ და არ გეტყვი, რომ უამრავ ფულს მოგცემ იმისთვის რომ იბეტყლაო. მანამდე არ იბეტყლაო. ანუ მე როგორც ძმაკაცი ისე გეუნები თქო რომ შენი ბეტყლი აღარაა საჭირო არც ქართული მსმენელისთვის, არც რეპ კულტურისთვის, ყველაფერი უკვე ყველაფერი ვიცით. მაგრამ თუ ვაპარაკობ როგორც ორგანიზაცია, გეუნები რომ სანამ ბევრ ფულს არ შემოგთავაზებ, თუ მექნება ბევრი ფული, პირველი ვისთანაც მოვალ, შენთან მოვალ და შენ გეტყვი მაგ ამბავს რა რომ აი ძმაო ფული აი ოპონენტი, თუ გაქვს სურვილი და მუღამი, რა პრობლემაა. მაგრამ როგორც მაგაცი, საერთოდ არ მაქვს სურვილი, რომ სეზონზე ვნახო გიორგი. რატო? ხალხს ხო ძალიან უნდა ეს ყველაფერი. მოდი ესეთ რამეს გეტყვი რა, ძალიან უცნაურია. სათვალე მოიხსნა. ძალიან უცნაურია, მაგრამ გიორგის ტახას ერთი ამბავი რასაც ალბათ კონკრეტულად ბეტლებს ვინც უყურებს ის ვერ ამუღამებს არის ის რომ ეს არის ბიჭი რომელმაც 2 სეზონი წაიღო ისე რომ ბეტლემსი არ არის ანუ ეს არტისტია მუსიკოსია რეპერია რა ანუ ბეტლემსი კიდე ცოტა სხვა ვიწრო სფერო არის რომელშიც კარგი ბეტლემსი ხშირ შემთხვევაში კარგი რეპერი ვერაა ხოლმე რა ხშირ შემთხვევაში რა და პირიქითაც კარგი რეპერი ხშირ შემთხვევაში კარგი ბეტლემსი ვერ არის ხოლმე რა. კი ბატონო. გიორგი მოვიდა კარგი არტისტი და წაიღო სეზონი რომელიც აი როგორ გითხრა ის სხვა კალათბურთელების ჩემპიონატში შევიდა სტრიტბოლის მოთამაშე და წაართვა ყველა სეზონი. აი ეგეთი რაღაცა არის. ხვდები და ჩვენ ყავს სეზონში ბიჭები. ეხლაც და წინა სეზონებში ყოლია. თუნდაც იმ სეზონში რომელ სეზონშიც გიო იყო, ყოლია ბიჭები, რომლებიც მართლა ბეტლემსიები არიან. ანუ არ ვამბობ რომ მათი მუსიკა ან ცუდი ან კარგი, ანუ არ მაქვს მაგაზე ლაპარაკი, მაგრამ ის რომ როგორც ბეტლემსიები ძალიან მაგრები არიან, ანუ თავს დავდებ მაგაზე და არის რამოდენიმე ეგეთი არტისტი რა. მაგრამ კიდე ერთხელ გიოს რომ მივუბრუნდეთ, ის მომენტი არის რომ გიო რეპ არტისტია, არტისტი ხვალ შეიძლება გაუსწორდეს და რაღაც როკ ალბომი დადროყოს რა. ან პოპ რო ჩაწეროს. ხო, რა პრობლემაა რა. პოპ მუსიკა ცოტა ცუდად გვესმის თან. ჩვენ პოპ მუსიკა ანუ რატო გვესმის ცუდად არ ვიცი. არა, მაყურებელს ხო ცოტა ცუდად ეს პოპ მუსიკა ნიშნავს პოპულარულ მუსიკას რა. მუსიკა რომელიც პოპულარული გახდა, ხო. ტახას დავანებოთ თავი, ხა შენზე ვილაპარაკოთ.
შენზე ვილაპარაკოთ. ფეილები თუ გქონია, აი ამ ხელა რამეს უძღვები, ამ ხელა რაღაცის ორგანიზატორი ხარ. ფეილები. ერთ-ერთი, კი ბატონო. მადლობა რომ შემისწორე. გიორგი რუსიასაც მოვიკითხავ. გიორგი რუსია, ნიკა ქუთელია, არტურა, გიგუნა. ბიჭობა. ე. ფეილები გქონიათ ეგეთ დროს, აი იმიტომ რომ არ აი გუში მქონდა ფეილები. რა ფეილი გქონდათ, რაც საიდუმლო არ არის? საიდუმლო არ არის, იმიტომ რომ მე ვერ ვიხდი გიგუნამ რატო დაწერა საერთოდ სტატუსად. ანუ Telegram ჯგუფი გავაკეთეთ რა. და იქ დაწერა რომ მეგობრებო ბეტლს იმიტომ დააგვიანდა რომ თავარი კამერა გაგვემასა ჩიპი დაგვიფორმატეს. აი ოპერატორები მიხვდებიან რას გულისხმობთ რა. დააფორმატეს და იმ მართლა ოღონდ ანუ ყველანაირი ხუმრობის გარეშე მთელი საქართველო შემოიარა ამ ჩიპმა რომ ვინმეს აღედგინა. ვერ აღდგა. და ნუ მაგ კადრი მთავარი აიც რა ეს კამერა რო არ გქონდეს. აი მაგ კამერის გარეშე დავდეთ ბეტლი. და ანუ ვუყურებდი და ვერ მივხვდი საერთოდ რა გვაკლდა რა და მე გიგუნას მიწერე რომ მეთქი მე მგონი რომ თარ გეთქვა. ვერავინ ვერ მიხვდებოდა რა. იმიტომ რომ მე როგორი რაღაცა იცი ფეილები ანუ ამის გარდა გქონია და ეგ რა თქმა უნდა გამოცდილების ამბავია ყოველთვის რა. ეხლა ჩვენ გვყავს ჩვენ გვაქვს ახალი შოუ PvP Slam-ი მოცეკვავეების. რა კარგია. აუ მიხარია რა მოგწევს. ძალიან კარგია. და გვყავს MC Pino, რომელიც ამავდროულად ჩვენი ბიტმეიკერია და პროდიუსერი არის პროექტის. და გახდა სეზონის, ანუ PvP Slam-ის MC, რასაც მე ვაკეთებ PvP Battle-ში, იგივე საკეთებს თვითონ ოღონდ Slam-ზე. და ქონდა რაღაცა ხარვეზები, რაზეც ძალიან იდარდა. და მე ვუთხარი რომ მოდი ახლა შენ ჩართე ჩემი პირველი, მეორე და მესამე სეზონი. და მიხვდები რომ ეგ დისკომფორტები არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ანუ არ იყო მომენტი. ხო, ანუ შენა დაგიძახე? აი ეგ უნდა მეთქვა. ფეილია რა და ფინალზე. პირველი მესაც გავედი იმ სეზონის ფინალზე, გამომაცხადა წრახად 11. არა, მე რა დავამოღამე, იცი? ანუ წახად 9:11 უნდა მეთქვა. მაგრამ ამ ემოციებში რა უცებ ამ რეივში და ქაოსში რა ვიყავეს, აღარ ვთქვი რა. წრახად 11 ხო რა, მეთქი ოღონდ მალე მორჩეს და შო რა. იყო ეგეთ ფეილები, მაგრამ იქ ყველა ხვდება ეგრევე რომ ეს ემოციების ამბავია და ამაზე ჩაჭერა და დავიძგრუზე და ეხა ამაზე უნდა ვიფიქრო მთელი ღამე, ეგეთი მომენტი არ გქონია სიმართლე გითხრა რა, უამრავი პრობლემა გქონია, აი მართლა εν რაოდენობით პრობლემა თვითონ ორგანიზაციას, მაგრამ ყოველთვის ვცდილობთ რომ საქმეს, რომელსაც ჩვენი მაყურებელი უყურებს, მიიღოს ისეთ ფორმაში, რომ ეს ჩვენი პრობლემები არ იყოს მათთვის ნერვების მომშლელი რა. ეს თორე ხა ის რომ რაღაცა გაგვეპარება, ანუ ტროას რო იღებდნენ ფილმში, როლექსი დარბოდა ტიპი და თვითმფრინავი მიფრინავდა, ანუ ჰოლივუდის ფილმებში თუ ეშლებათ, ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აი მოდი ჩვენ სუბუქად მივუდგეთ ამ საკითხს, არა, საერთოდ არ ვამბობ, მაგრამ უბრალოდ ხდება ხოლმე, რომ არის მომენტები, როდესაც რაღაცა შეიძლება მოხდეს, პატარა ტექნიკური ხარვეზი, რასაც მოყვება მერე სხვა რაღაცეები, მაგრამ ჩვენი ორგანიზაციის და ჩემი ძვაკაცების ალბათ ყველაზე მაგარი სკილი რაც არის, ამ პრობლემებიდან ისე გამოსვლა, რომ თან ხალხსაც უთხრათ, რომ ეს პრობლემა იყო და არ უმალავთ ხოლმე რა. აი მაგალითად საუნდი გქონდა ერთ ბეტლზე გაფუჭებული და ვერავინ ვერ მიხვდა. და დავწერეთ, რომ ბოდიშით, რომ საუნდი ესეთი ცუდი. არა და არავის არ დაუწერია, რომ ცუდი საუნდი იყოს. ძალიან ეს არის რა. როდესაც იცი რომ არაფერი არ ვნებს, არ უნდა ჩააჭირო მოკლედ რა. და მარტივად შემივიდგე. გიждები მასე, შენ ხარ კაკადუ და მეორე მანერებს. აი ეგ მოძრაობა უნდა მასწავლო. იმიტომ რომ TikTok-ის გადავიღე და არ გამომივიდა. შეგიძლია მასწავლო. მაინც ავისი ამის მოძრაობა თუ ჩემი მოძრაობა ეს მაგას ბაზრობს მაშინ. შენი. შენზე არის ლაპარაკი, შენზე. შენ ხარ კაკადუ და მეორე მანერებს. როგორ აკეთებ ესე? ეგ ძალიან ისეთი მომენტია ხოლმე. ზოგჯერ ბიჭები ისე მაოცებენ. ანუ მე ხო რეპეტიციებსაც უსმენ. ანუ ჟიურის წევრებს არა აქვს უკვე რომ მოისმინონ. მე უსმენ ხოლმე რომ იქ რაღაცა არ გაიპაროს რა. იყო რამოდენიმე ბეტლი რომელზეც სამწუხაროდ არ მოვუსმინე რეპეტიციებს და რაღაც პრობლემები შეიქმნა მაგის გამო. მაგრამ ნუ ვასწორებ მაგასაც რა. მე ძირითადად ვუსმენ ხოლმე და ანუ იქ რეპეტიციაზე ეგეთი მაგარი არაა ხოლმე, არასდროს არავის ფართი. მაგრამ უშუალოდ ივენტზე
საერთოდ სხვა ემოციებს ჩუქნიან, იმიტომ რომ ზოგჯერ ვამუღამებ რომ ვარა მაგარი რაუნდი აქვს, მაგრამ ამას იბაზრებს იქ ხალხში და უცებ იქ ხალხში რომ მაგრა ასრულებს ამ ყველაფერს, ეგ მაძლევს რა ემოციებს რა. იცი რა მაინტერესებს? თქვენნაირ ადამიანებთან იმეგობრებდით? ანუ თქვენნაირ ადამიანებთან. შენ როგორიც ხარ და შენ როგორიც ხარ? იმეგობრებდი? ძალიან ბევრს ვიკამათებდი ჩემნაირი ადამიანთან რომელიც ვაკაცობდე. ძალიან ბევრს ვიკამათებდი. მაგრამ ხო იმეგობრებდი? ზოგჯერ მაგ ხოლმე მომენტები რომ შეიძლება ადამიანმა რაღაცა მითხრას, მაგ აზრს ვეთანხმებოდე, მაგრამ მაინტერესებს ის იმას სანამდე შეუძლია შეტოპვა და მაგის გამო საწინააღმდეგოს ვეტყვი ხოლმე რა. ვაიმე, ჯამ გავხარ, იცი? ეგეთი ჩემნაირი ტიპი რო გავაძროთ, ცოტა ალბათ ძალიან ბევრს ვიკამათებთ, მაგრამ დღის ბოლოს ორივე ბედნიერად დავისვენებთ, იმიტომ რომ ემოცია დავხარჯეთ. ჩემი ოცნება რომ რამე მაინც მითხრას, აი სიტყვა რამე მაინც მითხრას დაჰამ. მე ახლა ვამბობდი რა. რა სამბობდი დაჰო? რა იყო კითხვა? შენაირთან თუ ის მაგათი. მე ბავშვსაც მოვანათლინე. აბა რა, chill bro, that's about ბავშვსაც მოვანათლინე. კარგი, ეხლა იცით რისი დრო მოდის მეგობრებო? თამაშის დრო მოდის. თა, აქ დამიმარცხოთ შევა პროდიუსერმა. თამაშის. ოკეი. ამიტომ ესე ვიტყვი. თუმცა მანამდე ბაზარში კვირის განმავლობაში დაგეგმილი ამბები უნდა მოგიყვეთ 2 მაისს ბაზრის კონცეპტუალური მაღაზიის გახსნა იგეგმება. ეს იქნება სივრცესა და 15-მდე არტისტის ნამუშევარი ერთად მოიყრის თავს. მათ შორის არის ჩემი პიპინებიც. ანუ მეგობრებო, გამოწერით კი არა უკვე შეგიძლიათ მოხვიდეთ და აქ შეიძინოთ ჩემი პიპინა. სხვათა შორის რა მაქვს ისეთ ბრენდი მაქვს ყველაფერი აპიპინებს. მაისური ჩანთა, ფეხსაცმელი, საჭიროების ყველაფერი აპიპინებს საერთოდ დედამიწის ზურგზე. მე თქვენს გამოგიგზავნით. ასევე 2 და 3 და 4 მაისს ვინტაჟ ფეშენ მარკეტი გაიმართება, ეს იქნება ძალიან საინტერესო სამოსის აქსესუარების გამოფენა გაყიდვა და მორჩა. ეხლა უნდა გავერთო თქვენზე. ბატონო? მე რო დავამატო რა 2 მაისს ხო თქვი? ხო. და აი 2 მაისს რომ მოხვალთ, მე ჩემი ლაივია არქივ ივენთ ჰოლში და იგეო. გაიგეთ? ხო, აქედან შეგვიძლია აქედან მე მივდივართ ჩემთან. ტახასთან. ამ პირდაპირ ტახასთან. მართლა კი ჯერ აქ მოდიوار და მე ტახასთან მივდივარ. კარგი, მოკლედ ახლა მე უნდა გავერთო თქვენზე. შეიძლება? კი. ხმას ხო არიღებდი ამდენი ხნის განმავლობაში. არა, ტაჰარინე. ეხლა დატკბით მეგობრებო და პირდაპირ ეთერში დატკბით, ეხლა იმიტომ რომ არ შეგითანხმეთ წინასწარ ეს თამაში. არა, ორი თამაში მაქვს. თქვენ გონიათ რომ ესე მარტივად გაგიშვით? მე კი სპექტაკლი მაქვს, მაგრამ ჯერ ასად არ გაგიშვით. მოკლედ. ესეთი თამაშია. სიტყვები უნდა აუხსნათ ერთმანეთს. მოქმედებების და ხმის მიხედვით. მიხდი? რომლის მოქმედების თუ ხმის? ორივე? ორივე. კარგი. აი რა ხმას გამოსცემს ეს საგანი, აი მაგალითად. ანუ რა ხმას გამოსცემს? გაიცინა ხალხო. უკვე ვიცი მოდი. ანუ რა ხმას აქ მეც არ ვიცი რა საგნები წერია. ხო და არ წაიკითხო. არა, ის მან ნაღდად ვერ ხედავს ეხა რა წერია. შეგიძლია სათვალე მოიხსნა? კი. და იქ გაიხედო? კი. იქ სად არაფის გოგოებო. შენც მოიხსენე და იქ გაიხედე. მე ხო მე კიდე. გოგოებს არაფის გოგოებო. ხო, გაიგეთეთ ახლა შეგიძლიათ გოგოებს უბრალოდ აინტერესებოთ ხო ახლოდან თვალების დანახვა. მოკლედ, ვითამაშოთ ხო ხმა უნდა გამოსცეთ რიგრიგო. და უნდა გამოიცნოთ ხო? კო ახსნის. აჰა, არ უნდა შეხედოს. ნახუჭავ თვალებს? ჯიზეს, კაი. გაახილე თვალი და აჰა. ეხა აგიხსნის კოა. როგორ ხმას გამოსცემს ეს? ამ მოქმედების დროს ეს რაღაცა როგორ ხმას გამოსცემს? მედიკოა, მე მჯერა შენი. პაროდია. ხო რა. ხმა. ხო. ხმა. მოქმედება არა, ხმა. რაიცა? ხო. ხმა. მოქმედება არა? ხმა. ხმა. ხმა რომ ვერ მოსწვენდი ვერასდროს ცხოვრებაში. დაუსვინე ხა. არ მარტო სტვენით არ შეიძლება. ყავის აპარატი, რავი, და მადუღარა. ნუ დაახლოებით ადუღებული ჩაიდანი. ოჩახდა. ეხლა შენ დახვიჭო თვალები და ხამ უნდა აგიხსნას. აუ, გავგიჟდები ეხლა ხალხო. მე მომი. ბეგი. ეგ გაკეთებული. მიდი, გააკეთე. გოუთი ხა? არა. კარგად გავხსენით, აჰა. კარგად გააკეთე. ოღონდ ორჯერ. სიტყვებით არა. ოღონდ ორჯერ. ხმა ვერ ამოვაღებინე და ეხლა სადაც ჭუმად უნდა იყოს ლაპარაკობ. გააკეთე, ხმით გააკეთეთ, აჰა. ხმით.
გავაკეთე. კიდე ერთხელ გაგე. ანუ ხმა ხო გაიგე ძმა. ხმა ვერ გავიგე. ხო ესე გაწყობს რომ ვერ გავიგე ხმა. ვერ გავიგე. ხო. თქვი რა არის? და? რა არის? ეგ თხა არის. არა, კიდე არსებობს რაღაცა მსგავსი. ეგეთი აქ ძმა ხო. თხარი ბა. ხვარი. ხო. არა. ბეკეკა, კარგი. ბეკეკო. დახუჭე თვალები. ეს რა იყო? გავპარსე ძმა. ხვარი. გადავპარსე ხო. ბეკეკა, დახუჭე თვალები. აი არა უშავს. ძალიან კარგები არიან ბიჭები ამ საქმეში. ნოლი ქულა. წავიდა, მიდი ყოა. თაბარი არის რაც. ეხლა ვიხსენე პუდელს ვის ვეძახით. მაპატიე. ფერსი ძახი. ჩამიშალეს გადაცემა. კედა თამაში. არა, ეგ სიტყვა არ მithქვამს. მიდი. დაიწყო ჩემი სპექტაკლი, მიდი. წვრილ ხმაში, ოღონდ ვაფ. ნიშნეთ. ოღონდ წვრილ ხმაში. როგორ ბაჩვენე ძმა. ხო, გენიალური ვერ ვშვები მაგას. წვრილ ხმაში, ოღონდ ვაფ. აჩვენ. ეს. მივხვდი უკვე, მაგრამ ხო მივხვდი. ანუ თქვი როგორ? არ ვიცი როგორ ხმა არის. ხმა. ვაფ. მით თამაში არის ვაფ, ხმაზე. კი ვთქვი. ეკვი. არა. რიხმაში ვაფ. მე ამას ვეღარ გაუძლებ. ავი ბეკი, ავი პუდელი. ავი წვრილ ხმაში, პუდელი. ოღონდ ვაფ. ჩემი აზრით გენიალური ახსნა არის. გენიალური სიტყვა იყო ჩემი აზრით. წვრილ ხმაში, ოღონდ ვაფ. ვაფ, ოღონდ წვრილ ხმაშიო. კარგი, შემდეგი რომელი ხუჭავს თავს მიკრო აბირიე. ეხლა შენ ხუჭა. აი. ეს ვიცი რომ დიდხანს კითხულობს, მაინც შორს როცა არის წარწერა. კაი, მიდი. მე ვარ გაკატუ და რუპორი? არა. რაცია? სხვა? რუპორი რა. შუმი? არა, ძმა. ყველა რუსული სიტყვა რა რადიო? ამოიღო და დადო. რადიო. ოჭა, გამოიცნო. ესე რატო? აი, რადი, აი, გრაცია. გადამცემი. აი, ოკეი. გადამცემი. ჩემ მეგობარმა ჩაიარა. მოკლედ, კიდევ ერთი დახუჭეთ რომელი ხუჭავს თავს. აო. ამის ხმას ხო გააკეთებ, ხა ძალიან მარტივია. თან გაციებულზე. მიდი, აი ისეთი გააკეთე, კარგი. რასაკეთე? მიდი, მიდი. ფონეიდოსკოპი? არა. რა მაშინაშია. რა ვშვები? რას ვშვები? სუნთქვა? ხო, ოღონდ როგორ სუნთქავ? ღრმა. ჩემი ძმა. ოჩა, ხაედო. ღრმად სუნთქვა. პირდაპირ ეუბნება, ხმას სუნთქვა. ხმას სუნთქვა, იძახის. შემდეგი დახუჭე თვალები დამაგლიჯეს ნერვები. აი ეს მინიშნება იყო. აი ეს არის ბეკეკა ჩემი აზრით, მაგრამ ნუ არა უშავს. მე დიხარ ძმა და ეს მანქანაა, მაგრამ მანქანა იქნება თავის წესები აქვს, მუხრუჭი. ხო. გამუხრუჭება. ოკეი. აუ, გამიცდა ძმა. ყველაფერს აქვს თავის წესები, ორივეს. აზრი არ აქვს. შემდეგი. არ მოვიგე? არა, ჯერა, სხვათა შორის მე დამავიწყდა მე თქვა. რას იგებთ? იცით რომ პრიზის გარეშე არ გიშვა. მაიცა თუ დრამეს ვიგებ თავიდან დავიწყეთ. არა. შენაღე როგორ უნდა აბიპუდელის ხმის. საოცარი პრიზი. მართლა. ძალიან მაგარი პრიზი გადმოგეცემათ. ოღონდ. ორ ოთახიანი, ოღონდ ჯერ არ ვიტყვი რა. ანუ მართლა ძალიან მაგარი პრიზია. კაი, რომელი ხუჭავს თვალს? მე. ფოუში შენი პირველი ლუკმა. სიტყვით არ შეიძლება უცმა. ხმით. აუ, ეგ ხმით როგორ ვქნა? ნიჭიერი კაცი ხარ ძალიან. Win more beast, win more this. ხმით. აი, საიდან მივხვდი? იქიდან მივხვდი, ხო? საიდან? აი, იქამდე ვერ ხედავს. აი, იმ სადაც ზიხარ იმის იქით ვეღარ ხედავს რო იცოდე. ეგეც მიჭირს. მოკლედ, ბინა თამაშდებოდა, მეგობრებო, მართლა და- ბინას ჩუქნიდით და ვერც ერთმა ვერ მოიგეთ, ისე ცუდად ითამაშეთ, რომ დამაგლიჯეს ნერვები. მაგრამ ერთადერთი კიდე ერთი შანსი თამაში გქონდა, გქონდა, კიდე ბინის ერთი მაგარი. შანსი გაქვთ, რომ ბინა მოიგოთ. ორ ოთახიანი ბინა, ძალიან მაგარი. ანუ ორ ოთახიანი. ერთი ოთახი შენ, ერთი ოთახი შენ. ერთი ბინა? ორი ბინა არის, ერთ-ერთ ოთახიანი. ორი ბინა თითო ოთახით. всё. პრიზის გარეშე არ გტოვებთ. მაგაზე არის ნერვიულად. ჩვენმა ბირჰაუსმა და გრაფ შაურმამ უგემრიელესი შავი ლომი და კრავთ შაურმები მოგვართეს. შაურმა! ხო, და თქვენ შეგიძლიათ რომ უკვე დააგებოვნოთ
მე გეტყვით რომ კრავშაურმა არის თან ჯანსაღი, თან გემრიელი, ძალიან გემრიელი შაურმა. ყველაფერი კეთდება აქ და ეს მე მაქვს მართლა ნაჭამი, არის ცინცხალი და არის გემრიელი და ესეთი შაურმა ცხოვრებაში არ გიჭამეთ. დავაი. აუ. და ლუდის სახლი რა თქმა უნდა ყველასთვის კარგად არის ცნობილი, დიდი მადლობა. მადლობა. 2013 წლიდან არის და რომ მოხვალ დახვდებათ ნაირ-ნაირი მაღალი ხარისხის ლუდების უდიდესი არჩევანი. აი ლუდს კი გავსინჯავეს. ანუ ეხლა ეს უნდა ჩავკვიჩოთ, იცი? აუ, ჩაწერამდე ვჭამეს ფოტოშოპს. არა, ეხლა ის ვერ გაგიშვებ, რა არ გასინჯოთ. მე ვიტყვი ესეთ რამეს რა. რას? მე შაურმას არ ვჭამ. მე როცა შაურმას ვჭამდი, როცა შაურმა იყო პერიოდი ჩემს ცხოვრებაში, როცა შაურმა ვჭამდი. ეს შაურმა იყო ხომ ალბათ კი არა, აუცილებლად ყველაზე გემრიელი რაც გამისინჯავს, კრავ შაურმა იყო რა. და მადლობა რომ ესე გემრიელად აკეთებ. თუმცა სამწუხაროდ ჩემთვის, მხოლოდ ჩემთვის სამწუხაროდ აღარ ვჭამ. ის გავს რაღაცეებს და უარს ვიცი და მაგიტომაც უფრო ნერვები მეშლება მაგას. აი ბოლო თამაში გვაქვს ხომ იმიტომ დავტანჯე ბიჭები. მაგრამ ლუდს დავლებ. აუცილებლად უნდა დანიო და მე გაწინაღებ ტახას. მოკლედ. ეხლა თქვენ გაქვთ შესაძლებლობა რომ მეს უნდა დავლიო ახლა რა. იმიტომ რომ გაუმარჯოს. გაგვიმარჯოს. ბიჭებს. მოკლედ. ეხლა თქვენ გაქვთ შესაძლებლობა მოიგოთ ბინა. მზად ხართ, რიგრიგობით პასუხობთ. გასაგებია? ოკეი. ერთი წამი. მიყვარს პირდაპირ ეთერები. ყველაფერი ეს ღიად და გახსნილად არის. მოკლედ. მზად ხართ? მასწავლე. თავარი რაღაც არის. სწრაფად პასუხობთ. რიგრიგობით. პირველი კითხვა გიოს, მერე მე. მოგმართავთ და სწრაფად პასუხობთ. ოკეი, ანუ ყოველი მეორე შეკითხვა ჩემთვის. ოკეი. დაჰა, შენი ყველაზე დიდი ფობია? სიმაღლე. რა? სიმაღლე. ყვა, როცა პატარა იყავი, შენ ყველაზე საყვარელი სათამაშო იყო? ბურთი. დაჰა, შენი ფარული ნიჭია? შტოენა. ყვა, ყველაზე მეტად გეშინია? ინდაურის. დაჰა, ყველაზე უსნაური და უსარგებლო ნივთი რაც გიყიდია არის? აუ, არ ვიცი. მე ვიცი, ბევრი. კაი, გადავედით. ყვა, კერძი რომელსაც არასდროს გასინჯავ არის? ხალადეცი. ვაუ. დაჰა, ყველაზე იდიოტური ჩხუბი რომელშიც მოხვედრილ ხარ არის? ვიცი. ჩხუბი როგორ უნდა დავასახელო? კოვნეობა. ყვა, ბავშვობაში შენს ოთახში გაკრული პოსტერები და ყველაზე კრინჯი რომელი იყო? რომელიმე ბრაზილიელი ფეხბურთელის, იმიტომ რომ ბრაზილიური ფეხბურთი არ მიყვარს. არ გიყვარს, კაი. ყვა, მოიცადე საჭუთ. აჰა, ყველაზე დიდი სისულე რაც გითხოვს იყო? მიყვარხარ. არ მოჯერა. აი სა მიკროფონი გინდა. ყვა, პირველი ნივთი რომელიც შენი ფულით იყიდა იყო? ფულით, შენი პირველი ფულით რა იყიდე? ბუცები. აჰა, ყველაზე ცუდი სასმელი რაც კი დაგილევია იყო? შტრო. რა? შტრო. ყველაზე უცნაური ადგილი სადაც ჩაგზინებია იყო? ხმე. ივენტზე. ჩაგზინებია ივენტზე. გიორგი ჩაკვეტაძე დგას ზემოთ მოვიდა, აი. ვაუ. მოხვალ ჩვენთან? არა. არ მოდის. მაშინა გადაიღეთ. ჩქარა მოახვედრეთ კადრში. სამაგერო ჩვენთან მოდის. აბარა, აი ხედავ. ეგოზე ხო ვილაპარაკეთ. რა იყო ეხლა ეს? ეს უბრალოდ ხუმრობა იყო. ეხლა? კაი, მაშინ მე შეიძლება ვთქვა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვიწვიე. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. სულაც არ მინდა გაიგო, მაგრამ სულ აღტოვანებული ვიყავი შენი. ვაიმე. ყველაფრით, რასაც აკეთებდი, მართლა. ჩემთვის ყოველთვის იყავი დასამახსოვრებელი და ყოველთვის ინტერესით ვთავდი ხოლმე იმ გადაცემებს, იმ φιλმებს, იმ სერიალებს, რომელშიც ყოფილხარ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს შენი ენერგია. ვაიმე, დიდი მადლობა. და შენი დამოკიდებულება ყველას მიმართ, იმიტომ რომ ეს გეთხოვა ყველაფერში საერთოდ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ეგეთი ხარ და ასე თუ ისე რომ გაგვილამაზე ჩვენი აი ეს ოღონდ მგონია რომ გაგართეთ ცოტა რა. გაგართეთ თითქოს ცოტა არა. დღეს არა, ზოგადად სულ როცა გიყურებ ძალიან შენი საყვარელი არტისტი რო გეუბნება რომ მეც მომწონხარ რომ თან მაგრამ არა მართლა ძალიან და მივესალმები მარიამ სანოკოს.
მეც მიყვარხარ, ხედავთ აქ რა ხდება, გიждები ამ ადგილზე, მეგონა, ვინ შეგხვდება, აქეთ ჩაკვე, იქით, ანუ აგერ ორი ეს მეფე მიზის აქ, ანუ ზუსტად ვიცი რომ ტყმავილები არავის არასდროს არ უშუქებია თქვენთვის. ეს ვარდოსანიძესთან ნახე და მთელი საღამო ვფიქრობდი რა ვუპასუხო ბოლოს. ნახეთ რა კაი სურნელია. აი, ესე დაიჭირე რა გეხედები ესე. არა, აპაპა. კამერისკენ გაიხედე და მე ესე დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს. ეს ჩვენ მოვუტანეთ. არა. ჩვენ მოვუტანეთ. არა. უბრალოდ მე და გიომ გადავწყვიტეთ რომ ზუსტად ერთნაირი ყვავილები გვეჩუქა რუსკასთვის რა. ეს ყვავილები რა თქმა უნდა მე ვაჩუქე და რა. არა. ეს კადრს უკან გთხოვა რომ ვითომ მე გაჩუქებთო. თორე სინამდვილეში ჩვენ ვაჩუქეთ. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმრები. ძალიან მაგრები ხართ. კიდევ უფრო მეტად შემიყვარდით და კიდევ უფრო მეტად გაფასებთ. რა ბაზარია დამთავრდა დღეს და სამშაბათს დაიწყება ისევ და დავიღრიელებ ისევ რა ბაზარია. მადლობა ბიჭებო.